127 წლის ასაკოვანი ქალი, ძიმე წონით, 93 მეტრის სიმაღლის და მზის სხივებიანი დიადემით. ეს არის ისტორია იმაზე, როგორ იქცა ზინგერის ქვრივი, ჩირაღდნით თავისუფლების სიმბოლოდ. პირველი ნიშანი ამერიკულ თავისუფლებამდე მიღწევის ევროპიდან ოკეანე გადალახული მილიონობით მიგრანტისთვის ბედლოის კონძულზე გაჩენილი თავისუფლების ქანდაკება იმ დროიდან არის, ვიდრე დედამიწაზე თვითფრინავებით მოგზაურობის ერა დაიწყებოდა. დახვედრა დღესაც უცვლელია. 127 წელია თავად ემიგრანტი ქანდაკება ყველა ახალ მოსახლეს ნიუ-იორკის ყურედან ცაში აწვდილი ერთი ხელით და მეორეში ქვის დაფითეგებება, რომელზეც 4 ივლისი 1776 წელია ამოტვიფრული. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის გამოცხადების თარიღი, რომლის საიუბილეო 100 წლის თავზეც შტატებმა საფრანგეთისგან ქანდაკება საჩუქრად მიიღო. თავისუფლების ქანდაკების შექმნის ისტორია და ამბავი მის წარმომავლობაზე უცხო, იშვიათი ადამიანისთვის არის, თუმცა ალბათ ცოტამ თუ იცის ამბავი ქალზე, რომელმაც ქანდაკებას საკუთარი სახე აჩუქა. ქალი, რომელიც ამერიკის სიმბოლო გახდა 1841 წელს პარიზში, აფრიკულ ინგლისურ ოჯახში დაიბადა. გოგონას იზაბელა დაარქვეს. მშობლების თქმით, ეს სახელი ლამაზი ბედის გასაღები უნდა ყოფილიყო. მალევე გაირკვა, რომ ბუნებამ იზაბელას იშვიათი სილამაზე აჩუქა. იზაბელა ჭკუითაც გამოირჩეოდა. მან ჯერ კიდევ ადრეულ ასაკში გააცნობიერა, რომ წარმატების მისაღწევად სილამაზე საკმარისი არ იყო და საჭირო იყო სასარგებლო კავშირებიც. ბიზნეს მისაღწევად სამოდელო კარიერა დაიწყო და ფრანგულ ელიტარულ საზოგადოებაში თავი მალევე დაიმკვიდრა. ლამაზი, მდიდარი და საინტერესო ქალი მამაკაცების ყურადღების გარეშე არასოდეს დარჩენილა, თუმცა მან 20 წლის ასაკში არჩევანი სამკერვალო მანქანების 50 წლის გამომგონებელ ისააკ ზინგერზე შეაჩერა. წყვილმა 1863 წელს იქორწინა და საცხოვრებლად შეერთებულ შტატებში გადავიდნენ. ყუდრო და ბედნიერმა ცხოვრებამ მხოლოდ 12 წელს გასტანა. 1875 წელს კი ისააკი გარდაიცვალა. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ მთელი ქონება იზაბელას დარჩა და ქვეყნის უმდიდრესი ქალი გახდა. რამდენიმე წლის შემდეგ იზაბელა ჰოლანდიელ მევიოლინე გრაფ ვიქტორ როიპშტეტზე ხელახლა დაქორწინდა და ყველაზე მდიდარ ქალთან ერთად გრაფინიას ტიტულიც მოიპოვა. წლები გადიოდა, იზაბელას სილამაზესა და ბრწყინვალებას კი დრო ვერაფერს აკლებდა. 40 წლის ასაკში ის კვლავ სალონური საღამოების ვარსკვლავი იყო. სწორედ ერთ-ერთ ასეთ ბოჰემურ საღამოზე მან ცნობილი მოქანდაკე ოგიუსტ ბარტოლდი გაიცნო. მოგვიანებით ბარტოლდი აღწერდა, რომ მან იზაბელაში თავისუფლების ის სრულყოფილი გამოსახულება დაინახა, რომელიც მოგვიანებით ქანდაკებად გადააქცია. ოგიუსტ ბარტოლდის გარდა თავისუფლების ქანდაკების შექმნაში მონაწილეებს შორის ბევრ ცნობილ გვარს ამოიკითხავთ. სტრუქტურისთვის ლითონის ფიტინგების შემუშავებაში მონაწილეობდა გუსტავ ეიფელი. გენერალმა შერმანმა კი ქანდაკების ადგილმდებარეობა პირადად შეარჩია. გიგანტური ქალი ჩირაღდნით, რომელსაც მონების დასრულების ნიშნად ცალი ფეხი გაწყვეტილ ჯაჭვზე უდგას, ბედლოის კუნძულზე 1886 წელს გამოჩნდა და მალევე იქცა დამოუკიდებლობისა და იმ პრინციპების სიმბოლოდ, რომლითაც ამერიკელები დღეს ასე ამაყობენ. სიმბოლურია ისიც, რომ ამერიკული ოცნების პროტოტიპი ის ქალი გახდა, რომელმაც ცხოვრებაში ეს ოცნება რეალობად აქცია. იზაბელა 50 წლის ასაკში მესამედ და ბოლოჯერ ძვირადღირებული ხელოვნების ნიმუშების ცნობილ კოლექციონერზე იქორწინა. 1904 წელს 61 წლის ასაკში იზაბელა პარიზში გარდაიცვალა. თუმცა უცვლელია ქანდაკების სახეც და მისამართიც, რომელიც 127 წელია ეგებება ყველას, ვინც ოკეანის მიღმა ამერიკული ოცნების ასრულებისთვის ჩადის.